შესაძლოა დასაქმება, რა თქმა უნდა. ანუ აქ იქნება საწარმოო პროგრამებით, რა მიმართულებებით, რაზეც აუცილებლად მოხდება. გარდა იმისა, რომ ეს ურთიერთობა მნიშვნელოვანია შრომის ბაზრის მოთხოვნებისთვის საპასუხოს, რეალურად ყარებდება ის ახალი ინსტიტუცია და ახალი მენეჯმენტი, რომლის ფარგლებშიც უნდა განვახორციელოთ იმ დუალური სისტემის კონცეფცია, რომელიც ძალიან წარმატებით მუშაობს გერმანიაში. ეს არის დამსაქმებლის ჩართულობა, ეს არის საწარმოო პრაქტიკა, ეს არის სახელმწიფოს ჩართულობა. განხორციელდება ახალი ტიპის პროგრამები, დაფუძნებული ევროსტანდარტზე, ეგრეთ წოდებული დუალ განათლების პროგრამები. მნიშვნელოვანია აქ ის, რომ მთლიანად რკინიგზა იქნება ამაში ჩართული. აღნიშნული სქემით გავზდით მომავლისთვის ახალ ტექნოლოგიების შესაბამის თანამშრომლებს, რომლებიც საბოლოო ჯამში რკინიგზის ეფექტიანობას, ეფექტურობას გაზდის, როგორც ტექნიკური კუთხით, ასევე ხარისხობრივი თვისების გადაზიდვის კუთხით.